ლადო მესხიშვილის თეატრის ეზოში არსებული მწვანე სცენა, რომელიც პანდემიის პირობებში შეიქმნა უახლოეს მომავალში, ახალ სახეს მიიღებს. Როგორც თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი კოტი აბაშიძე აცხადებს, მწვანე თეატრი ევროსაბჭოს კულტურული მარშრუტების ფორუმების ერთ-ერთ სივრცედ შეირჩა. შესაბამისად, კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებით თეატრის ღია სცენა სწრაფ რეჟიმში რეაბილიტირდება. Კულტურის სამინისტრომ გამოთქვა სურვილი და მზაობა, ეს ქალბატონი თეას ინიციატივა იყო თავიდან ბოლომდე, რომ ეს მწვანე არაჩვეულებრივი სამყარო, მწვანე თეატრი გახადოს უფრო სრულყოფილი. ესკიზის კონკურსია გამოცხადებული, შესაბამისად გამარჯვებული ესკიზის, ეს უკვე გამოცხადებულია, გამარჯვებული ესკიზის ავტორი არქიტექტორი შეადგენს პროექტს. გადაიხურება ყველაფერი, ეს იმას ნიშნავს, რომ იწვიმებს თუ ითოვებს ამას არ ექნება არავითარი მნიშვნელობა, მაინც შედგება სპექტაკლი. ხმების დახშობა მოხდება სპეციალური ნარგავებით, მაგრამ ისე, რომ თავიდან ბოლომდე დახურო, ეს არ არის ამოცანა, იმიტომ რომ როგორც კი ამ გენიალურ სივრცეს შეკრავ, მაშინ გახდება ჩვეულებრივი დარბაზი და დაგეგმილია ეს ყველაფერი 29 სექტემბრისთვის.